Adi. Yet si sari rakia. Khawa. Khawa tam. Ino an ra adi zavitsi. Rats. Magari qadma. Isari parasi ar madana je bagbekhed. Parasi isari namtsvaria da qava kargi. Yes, rato saqmelebshi ki khar originaluris. Kho, davkna. Khawa da prasia. Uf. Adgia, ke. Madloba bash mere shamchamot es. Da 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 mad mad shacha mere. საჭმელი კაი წამოგიღია და ერთი სიგარეტი მომაწები იაქ. დაგინდა ბეჭო, დაგინდა. მომაწები ერთი პაპიროს, ზე ამის მათხოვრობა, გიანი უყვარდა ზინა, ვერ ყველი გაყიდეს, ყველს გაყიდეს და ჩამოვა და ჩამე, რა გოუყიდავით და ამართა და აი შუადღია უკვე. ბეჭო, დაგინდა, ვერ გამიკა, ჩე, დიდი. დაგინდა, ეი რო ჩავე, ჩე სიგარეტი კიდე გაიზარდო. აკლა ყველი თუ არ გაყიდა, აი ამჟავდება სულ და აი მოდის ახლა ეს, დაუნდა იმას, გაიხედი ეგ. და იგი მოდის გიჟო. დადი არ შეხედე. მე მითო სხვაცა არ გახდივა და დამანება. გამარჯობა გაჭა. გამარჯობა რა გინდა? გამარჯობა გენსოლ. რა მინდა და ფიშერი გოგო მე შედა ჩაჩუდა ძმა მე მაგა. ეს რა ხალხი მოგო ხატა ხატა ხანა. მე გამარჯობა მოხდება და ძა არ უძა და გამოვდენე გარე. მე ამის მათხოვრობა გიარმი რა ჩამოვა ზინა აგე ყველს დაყიდის ბაზარში და მეიტა სო პაპიროს იქნება ეყრება ჩემთან ამ მოძი არ ამდაიძგი არა პრობლემა ზინა იქნება და ზე გადაიწი ახლა მოსული დვარი მოსული დვარი იქნება ახლა რატო არ გეხმარება ჩენი ბიჭი რატო დამიდექი აქ ჩენი ბიჭი რატო არ გეხმარება არა გაქცას აქ მე ჩემი ბიჭი პაპიროზე რო შემაჯერე რა ჩემი ფეხები გააკეთე გითხრა აგე მოგიყვია ხო ჩემ ბიჭს თავისი დაგვეთი აქ ეს ხო დაგვეთი რაღაც ახალი ჯიში დათესეთ რაღაც თავისებური მოვლაო, ვე ზარმაცია კი არა, ყანაში არის სულ ტრიალოს. მე და თავისებური მო რაღაც დეკორატიული ის არის, რაღა ყანა. სვანაიდია, რაღაცა მარტო მაკი არა, თელი უბნი გვიჩები ეხმარება. მოვლა შიგინ და სულ სიცილ კისკისში აკეთებდა ყველაფერს. ამოდიე, მე საღამოს ან არიღლებიენ თუ დაემართებათ, არის იცინი ხდება ყველასაც მოღებული პირი. იცინი ერთი ეს არის ჭამათარი გადარეული. ჭამს მაგას გასკა ერთი შეხედა კაი ახალგაზრდა რო ასე იმით რა ქვია მუშაობს რო ხარია მუშაობა ეგ კარგია კაია გადასტარები გადასტარები კაია აბა ის არის იმის ბიჭი რა ქვია იქვევით ის და რომელიძე მეღლა პატარა აა იმის ბიჭი არ ბანკში რა მუშაობდა რაღაცა ის დავისინათ ეხლა ერთი იქ არის ბანკის ფართველია ვითომ და ქალაქში რო გაიქცა ზათარი რა მოადგება ბანკს აჭებს ბავშვი ეს ბანკი აჭამოს და იმე დედა ეგ და ის მეწოდება მუთაძის გოგო რო გათხო ხო დედა ბიჭო ვიღაცამ ქალაქელს თუ უყანია გაჭირვებულია ისიც ხო დააყავს რაღაცაო სარდაფში დააყავს თეატრალური სარდაფიაო გაიგონია მაგდანაც რაღაცა იყოფინა კიდომი გამოხცხივების ამბავია რაღაცა ის რა ქვია იმას ძაადი სოლარიუმიო თუ რაღაცა ქვია გაჭირვებ ჩამევიდა რაღაც გამოგო ჩერნობილში დაყავს ჩერნობილში არ ვიცი რაღაცა იქავე 100 ამ გოგო ჭხილები აქ 100 ამ ხელაფ ჭხილებია გაწილე ბანკრატელის არ აქვს სახში ალბათ გაჭირვებ თანდაც გაწითლებული ფჩხილების თუ ნერვიულობთ ალბათ. დასწრაფადა. მაგრამ უყვარს და ვერ დაუდგები სიყვარულს წი? აი და თოხია, თოხია, წელი დაიკავე, თუ კი ხელში ვერ და სიყვარულს და დამანებე და ეს ეს სოფელი სილოის დაგიშტეს, ეკიმი. ეკიმი. რა, ეს. და ძათმინდა, ეკი. კარგად ვიყავი აქამდე და ეხლა ეკიმი რა ვინუს ძელი ხარ თუთად გახდე, უსიცფილი. მართალი მინდოდა მისვლა კაი ექიმი ყოფილა მე ნახავთ თქვენ მაგრამ ზანაირად მივიდა ბუ ხელცარიელ ხო არ არა და ლობიოდა პრასი მაგას ასე ექნება კიდე შემოსული ბეჭო და ზანაირად მივიდა ბუ ხელცარიელ ანალიზი წაუღე მე
რა პრობლემა? კაი აზრია, მაგრამ ანალიზი კაი. ეჭო, გეუბნები რა თქვია? ანალიზი აბა აბა. გეუბნები ანალიზი კაი მაქვს, ამებიდე ფასხალში მივარ. ო. დაფასებულა, თას. და მომისმინე შე რა კაი ამბავ მითხარი, გამეხადა მომაწები ერთ სიგარეტ. აბიროს რო ჩამოვა ძინა არ არის პრობლემა, კაცო იყიდი და ყველს გაგიზ მე და აბიროს დავაბარია, რა დავაბარ, ყველაფერს გააგე ძინა, მის ძმა გაგეთება ყველაფერს. მე და რატო იგვიანებს ავტობუსი გაბუჟდა ალბათ. ალბათ ავტობუსი გაბუჟდა თუ სიგარეტ საწევიდე ოჯახო იყიდო აბიროს შუა დღემდე მე არ არ ორი ვაჭკა მაქვს მოწეული აბიროს. მომაწები ერთ ხარი იყიდო. ჩამოვა გაგიზ ძინა არ არის პრობლემა, მაგას დაექცა ოჯახი სად არის ამდე ხარ წასულ. ამდე ხარო ყველს ვერ გაყიდი რაღაცივი ივას ვიღაიყიდი სა ტაქსი მაინც მეიდოდი შენ შენ ჩამ თაგე რა გაიგება და პაპიროსი მე არ უნდა მომიტანო საკამდე ხო ა მაგაზე საწები შედაგე ზინაგი არა და შოფერს უნდა ვაგინო ახლა ვარც შენ მომაწები ერთი ღარი ეჭა აიღე და ბაცია რა გეიჭა ეჭამიკო რა გეიჭა აიღე და შენ მოდი საქალი ბარა და ესაქალი შენ რა გეიჭა ეჭამიკო შენ რა თეჭებიცა შენა ათილარი რა გეიჭა და თეჭებიცა შენ ათილარი ისა სიგარეტი მომიწედა ათილარი კერამები ახედა მეტი არ დაახურა საქმე. შენ მომისმინე, არ გაყვიდე. არ დაახურა და ჩეჩები საჩეჩე მათლა მათლა. ჩეჩები საჩეჩე მალალა ჩელა. ათელარი ის მოწედა. მეტი ათელარზე ერთელარი აბა ის მიდი ახლა. შენ ახლა დილობიან დიალა გობლე, ამის ხუა და ფერფა. შენ როგორ? გაყვიდა, შენი სიგარები, შემაკავა. შენ და მიყადა ჩაყადა და გადავს. შენ ახლა შენი თოხი და შენი ყადა გარაგი შენ ახლა წეცი ეთყავი შენ. შენ ბენჯა. ხოლო ფიტა მოიწა. და შენ ახლა შენ მაინდა შენ მაგულად იყავ მე და თქვენ